მოგესალმებით, დღეს დავხატავთ აი ესეთ გოგონას. არ დაგავიწყდეთ, გამოიწვევთ ჩემი არხი, დააჭიროთ ზარის ხილავს, გააზიაროთ ვიდეოები და დამწეროთ თქვენი კომენტარები და სურვილები, რა დავხატოთ შემდეგ გაკვეთილზე. საწყის ეტაპზე გავაკეთებ აი ესეთ ფორმას. აი ძალიან მარტივად. ესე. და უკვე დავხატავ აი აქ აი ესეთ დიდ ოვალს. და ოვალზე იქნება აი ესეთი ფორმა. ესეთი ფორმა. აქ მექნება ყვავილი. შეიძლება ეს გული და ირგვლივ ეს ფოთლები. ესეთი. და ამ ოვალს თანდათან უფრო ასიმეტრიულობა შევძენ, ანუ უფრო ესე. აი. ოდნავ. აკეთაც. ესე. და უკვე აქ დავხატავ აი ესეთ ერთ მართკუთხედს, რომელსაც აი ესე წინ სამკუთხედს მიუხატავ. აქ გავაკეთებ თემებს. აქ იქნება ესეთი მაისური. აი გავაკეთებ ბრიდელს. აი ესეთ მაისურს დავხატავ. უკვე ფორმებს ცოტა მოვამრგვალებ. აი ესე. და აქ ახლა შევავიწროებ და უფრო დავხატავ აი ესე. ქვედა ბოლოს. წავშლი ზედმეტ მონაკვეთებს. ხალს ბოლომდე არ ვამთავრებ, იმიტომ რომ იქნება ყვავილები. დავწყებ უკვე დამუშავებას ძალიან მარტივად. ავიღებ ცისფერ პასტელს, რომელსაც აი ესე დაწოლილად. აი ესე ალაგ-ალაგ გავუსმევ და უკვე თითით გადავიყვან. ესე. ესე. ზემოთაც ესე. ჯერ უბრალოდ თითით გადავიყვან. და უკვე დავიწყებ უფრო კარგად დამუშავებას. გავუკეთებ აი კონტურს, მუქ ლურჯს. აი აქაც. ამ ასიმეტრიას კარგად გამოუყვები ამ ლურჯი კონტურით. აი ესე. და აი ესეთ მიმართულებით, აი ესეთ მიმართულებებს გავუკეთებ. ყდალგან ერთნაირად არ დავაწყები, ზოგან უფრო მსუბუქად დავაწყები. აი ხა სადაც ეს სიმუქე მაქვს, აი ქვაკეთებ უფრო მეც სიმუქეს, რომ გამოიყოს ეს ნაწილი ამ ნაწილისგან. ესე. აქეთ ხარ ის კიდე პირიქით, აქ ვტოვებ ღიას, აქეთ ვაკეთებ უფრო მუქს. ეს. და ცოტა უფრო დავფარავსავით. ზემოთ უფრო ზედა მონაკვეთში ვამუქებ. ესე. მუქაც კიდე ესე მეტ შტრიხებს ჩავრთავ ამ მიმართულებით. აქეთ აღარ ვამუქებ, იმიტომ რომ ეს მონაკვეთი მაქვს მუქი. და მაქ ვტოვებ ღიას. ავიღებ თეთრ პასტელს. აი, აქ კიდე უფრო მეტად გავაღიალებ აი ამ მონაკვეთში. აი აქაც. და ბოლოებში. ესე. ცოტა ძირებთანაც აი ამ კონტურთან ახლოს მივიტან და გადავიყვან, ისე რომ კონტური ჩანდეს. და თეთრ ცოტა ესეთ თეთრ ზოლებს აი ესე შევიტან, აი ესეთ მიმართულებით, როგორიც არის თვითონ შლაპკა. აი აქაც ცოტა. აი აქაც ეს. შუაში ცოტა სიმუქებს. აი ესე შევიტან.
ესე ჩვენი დაბკა. ახლა დავიწყებ თმის დამუშავებას. ისე რომ კონტურზე არ გადავალ, მოყავის ფერებს გამოვიყენებ. იმ მიმართულებით როგორც დახატული მაქვს თავიდან ფანქრით. მე ისე. მე ისე. შეგიძლიათ უფრო ესეთ ხოლითმებით ჩახატოთ, თქო როგორც გსურთ და შევიტავ შავ პასტელს, ოღონდ შავი იქნება უფრო ქუდის ქვემოთ მონაკვეთში. ეს სადაც დაიცემა უფრო ქუდის ჭრდილი და შესაბამისად აქ იქნება უფრო შავი. ოკეი. ეს. ზოგან ამ შავ შტრიხს გავაყოლებ. ბოლოში შემიძლია უფრო ყვითელი ტონალობებით შევიტანო ეს. ეს. ეხა დავხატა უკვე კანს, ავიღებ აი ესეთ ფერი. უბრალოდ გავაფერადებ. ზოგან ავიღებ ყავის ფერს და აი ამ მონაკვეთში სადაც ქუდის ჭრილი შეიძლება ეცემოდეს, თითით გადავიყვან ცოტა სიმუქებს. კონტურადაც შემიძლია ზოგან გავაყოლო, ყველგან არ არის აუცილებელი. ესე. და ახაც იქნება უფრო ჭრილი, იმიტომ რომ ყვავილები ეჭირება ხელში და დაიჭრილება ხელი. ესე და გადავიყვან. ეხა დავხატავ გოგონას ზედას, ანუ ეს იქნება ვარდისფერი. თქვა შეგიძლიათ რომ თქვენი სასურველი ფერიც კი ჩააცვათ. ესე. და გავუკეთებ ესე ცოტა კონტურებს. აქ იქნება ცოტა ესე ნაკეცებიც. ესე. ფაში ჩევიდან ცოტა წითლებს მოხდება. ესე. და ახლა უკვე ყველა ბოლოს ჩავაცმო ისევ ნაკეცის ფერს. ზოგან იქნება უფრო მუქი. ესე. ანუ ზემოთ მონაკვეთში უფრო მუქი იქნება და ქვემოთ აი ესე ზოლებად გავუკეთებ. ყველგან ერთიანად არ ვაწვდი. ახლა გადავალ ყვავილებზე. გულთან ახლოს ვტოვებ ვარდისფრად და ირგვლი ვამუშავებ. უფრო სწორედ გულთან ვტოვებ თეთრად და ირგვლი ვამუშავებ. ანუ ყველას ესე. შევიტან ცოტა ცისფერ ტონალობას, რომელსაც გადავიყვან ამ ვარდისფერში. ესე. ესე. და გავუკეთებ ყვითელ გულს. ამ ყვითელ გულს ცოტათი გამომაცალკევებ ლურჯით. ესე. ეს ცოტა ზონებსაც დავამჩნევ. ესე. დავხატავ წვანე ფოთლებს. შეგიძლიათ სხვადასხვა ფორმის ფოთლებიც დახატოთ. ჯერ უბრალოდ ერთი ტონი ესე დაფარეთ. ალე გვერდიდან გავუკეთებ ცოტა უფრო სიმუქე სხვა ტონი. ესე. ცოტა მოხდება მოცებად რომ შევიტანო შავი ფერებიც. ესე. ესე. ახაც შეიძლება ესეთი. ფორმა გავუკეთებ და შუაში წერტილები დავსო თვალებს.
სამშავ ცოტათი უდნა აი აქაც გავავლებ. Ალფარა ეგაც ცოტათი მეც სიშავე შევდა. ისე და ამ ყავილებს უფრო ისე მეტი ესაცი შევდა. შეგიძლიათ ყველანაირი სხვადასხვა ფერის ყავილებიც დახატოთ. ესე ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი. დღეს ამით გემშვიდობებით, მოვა შეხვედრამდე.